ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა პარტიების რეიტინგების პრეზენტაცია დღეს გამართა. კითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, გამოკითხულთა 36% ხმას ნაციონალურ მოძრაობას მისცემდა, 18% კი კოალიცია ქართულ ოცნებას, ქრისტიან დემოკრატებს კი 3%. მოგწონთ თუ არ მოგწონთ, კითხვა პიროვნების რეიტინგს ეხება, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ლიდერობს, მას გამოკითხულთა 92% დადებითად ახასიათებს, 60% გიგი გუგულავას, 40% მიხეილ სააკაშვილს, 55% ვანო მერაბიშვილს, გიორგი თარგამაძე 50%, ხოლო ბიძინა ივანიშვილს დადებითად 46% ახასიათებს. როგორ შეაფასებთ ქვემოთ ჩამოთვლილთა საქმიანობას? ამ კითხვაზე გამოკითხულთა 79% პატრიარქის საქმიანობას ძალიან კარგად აფასებს. პატრიარქის შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილის და ვანო მერაბიშვილის საქმიანობას დადებითად გამოკითხულთა 12% აფასებს. მიხეილ სააკაშვილის რეიტინგი 8%-ია, ხოლო გიორგი თარგამაძის 3%. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელის ლუის ნავაროს განმარტებით, წინა კვლევასთან შედარებით, ნაციონალური მოძრაობის მაჩვენებელმა 11% დაიკლო, ხოლო კოალიცია ქართული ოცნების რეიტინგი 8%-ით გაიზარდა. Hold a significant lead over the opposition. However, that lead has declined since our February 2012 poll.